ხოდაშერი ჩვენი ჟურნალისტი ანუნო ღუდაშაური დაგპირდა რომ ნაყინებს მოგვიტანს მაგრამ სანამ ეს მოხდება მოდი ვნახოთ სად არის ის და რა ამბის მოყოლას აპირებს ის ჩვენთვის არანო ა მე უკვე ოუ ანა ანუ რა წესია ჩვენს გვინდა თქვენ ოცნებას მე ვიხდენ. ახლა მე ვიმყოფები ბოტანიკურ ბაღში, სადაც თბილისის სხვა ადგილებისგან განსხვავებით საკმაოდ გრილა და ამსიგრილეს ნაყინიც ეხმარება ჩვენ გაგრილებაში, მაგრამ მხოლოდ გასაგრილებლად არ ამოვსულ ვართ. დღეს ბოტანიკურ ბაღში დიდი ნაყინობანა არის. აქვე გეტყვით მე რომ თქვენთვის მომზადებული მაქვს სიურპრიზი, რომელსაც სულ ცოტა ხანში გაიგებთ. მანამდე კი უნდა გითხრათ, რომ დღეს ბოტანიკურ ბაღში 3 საათიდან 8 საათამდე იქნება ნაყინის ფესტივალი, სადაც ნებისმიერი გემოს და ნებისმიერი ფერის ნაყინის დაგემოვნება შეიძლება აქ მოსულ სტუმრებს. დამეთანხმებით, რომ ნაყინის ფესტივალის განსაკუთრებული სტუმრები ბავშვები არიან და სწორედ მათთვის ეს იქნება ნამდვილი დღესასწაული. დეტალებზე გადავალ ბოტანიკური ბაღის ივენთ მენეჯერთან, სოფო მეტრევოლთან. სოფო, მოგესალმებით. რა ტიპის გართობა შესთავაზებთ დღეს ბავშვებს? გამარჯობა. როგორც აღნიშნეთ, დღეს ბოტანიკურ ბაღში და ხვალ გამართება დიდი ნაყინობანა. აქ დაგხვდებათ ძალიან ბევრი გასართობი აქტივობა, პრიზები გათამაშდება ნაყინის სახით, ანიმატორები და ანიმაციური გმირები ჩვენი თეატრალიზებული შოუ იზრუნებენ მოკლედ ბავშვების გართობაზე და რა ვიცი, გელოდებით ყველას პირველ რიგში. იმედი მაქვს რომ უკმეებს ერთად გავატაროთ ბოტანიკურ ბაღში, ძალიან მხიარულად და არ გამოტოვოთ ეს ჯადოსნური ზეიმი. დიდი მადლობა სოფა. ახლა მე გადავალ ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელთან, რომელიც არის ამ ღონისძიების მთავარი ორგანიზატორი. მოგესალმებით სალომე. რა სამზადებთ ახლა ჩვენთვის? ამ შევეცდები რომ დღეს დავამზადო ესეთი კოქტეილი მოცვით და ჩვენი ნაყინით. გარდა ამისა შეგახსენებთ რომ ესე იგი ქალაქში ტემპერატურა ძალიან მაღლა იწევს და ბოტანიკურ ბაღში სულ მალე აგრილდება და გელოდებით ყველას საყვარელ ადამიანებთან, მეგობრებთან, ბავშვებთან ერთად არ უნდა გამოაკლეთ ამ დიდ სიამოვნებას. სალომე, იცი რა სულ მაინტერესებდა? რომელი ნაყინი უყვართ ბავშვებს ყველაზე მეტად და თუ დაკვირვები ხარ ამას და შენი დაკვირვებით რომელი არის მათი ყველაზე საყვარელი ნაყინი? კი, ჩემი დაკვირვებით ვფიქრობ, რომ ბავშვების ყველაზე საყვარელი ნაყინი არის შოკოლადი, რა თქმა უნდა, თუმცა ხშირად მოზარდების და ბავშვების გემონება ერთმანეთისას ემთხვევა, ასე რომ ნაყინი საკეთებთ. ახლა ჩვენ ამზადებთ კოქტეილს. და ჩვენ გემრიელი ნაყინით. ხო, როგორც მივხვდით. კი, მოცვით კენკრით და გამოგვა საკმაოდ ესეთი გემრიელი დესერტი. რამდენი სახის ნაყინი დახვდება აქ მოსულ სტუმრებს, ესეც როგორ გითხრათ? აქ მოსულ სტუმრებს დახვდება 25-მდე სახეობის დასახელების ნაყინი, სხვადასხვა გემოსი და რა ვიცი, დიდი სიამოვნება და გართობა გელით წინ არ უნდა გამოაკდეთ ამ დიდ ნაყინობანას ფესტივალს. დაპირებული სიურპრიზის დროც მოვიდა და თქვენ ახლა უკეთესად გაიგებთ თუ რატომ ამზადებს სალომე კოქტეილს. ესე იგი, დაგპირდით რომ სიურპრიზს მოვაწყალდით და დარწმუნებული ვარ ყველა თქვენგანი ძალიან ელოდება ამას. როცა ჩვენმა ჟურნალისტებმა ანიაროლაძემ და დათო ქუთათელაძემ გაიგეს რომ ნაყინის ფესტივალზე მოვდიოდი, იმდენი იწუწუნეს სანამ არ წამოვიყვანე, მეც დავთანხმდი, მაგრამ ერთი პირობით და ეს პირობა მათთვისაც საიდუმლოდ დავტოვე. ახლა თქვენთან ერთად გავუმხელმათ. გამარჯობა, მოგესალმებით, მობრძანდით თუ შეიძლება. გამარჯობა, გამარჯობა. ესე იგი, პირობა ესეთი არის, რომ მათ ნაყინი უნდა შეჭამონ, მაგრამ წინასწარ ნუ გაგიხარდებათ, რადგან ამ ნაყინს ვერ შეჭამთ ჩვეულებრივად. არ გეკრემოთ არც კოვზი და არც რაიმე დამხმარე საშუალება და ვერც ხელს ვერ დაიხმართ. უნდა ჭამოთ პირდაპირ თეფშიდან, ესე პირით. წესები მარტივი არის, ვინც უფრო მალე შეჭამს ნაყინს, ის იქნება გამარჯვებული და ის მიიღებს დღევანდელ მთავარ კოქტეილსაც. მოდი დაიკავეთ თქვენ თქვენი ადგილები. რა მაგარი, ესე შეიძლება. მანამდე რომ წამყვანებს ვკითხო. ანანო, თქვენ ვის მხარეს ხართ? ან აი მე როგორ არის თქვენი შეგეთქვა? მე ვინც მოიგებს იმისკენ? მე მეკოპროფესი. ვინც მოიგებს იმისკენ? მე ორივეს. კარგით, რა ვინც მოიგებს ანუ ორივესკენ? ანანა, უბრალოდ ვერ ავირჩევთ ახლა, ვერ გამოვყოფთ, მაგრამ შეჯიბრის შემდეგ შეხო შეგპირდი რომ სტუდიაში მოგიტანთ ნაყინებსო? ხო, იყო ეს შეპირება. მე აუცილებლად მოგიყვანთ ნაყინი. კი, იყო ეს პირობა ნამდვილად, მაგრამ მე არის ხარეს. თქვენ საუცილებლად ამოვიღეთ მე ნაყინს, მაგრამ არა მგონია რომ ამათ მანქანაში არ შემიჭამონ, ამიტომ ჯობია რომ მე აქ დაგელოდებით. ა და ჩვენ მოვიდეთ. მე გადავწყვიდე და არ მოხარეს. კი, აშკარად მე მგონი აჯობებს. მე გადავწყვიდე. ანანო, კახა შენს ფარეს არის უკვე.
კახა ჩემ ხარეს არის, მადლობა კახა. დავიწყოთ, მოდი. შენ ხარეს არავინ არ არის, ყველა მეგობრობის ხარეს არის. კაი, დავიწყოთ, აბა შეჯიბრი. დავიწყოთ. კახა ანის ხარეს არის. გოგოს ეს რა ქვია, სოლიდარობა. რა თქმა უნდა. ვიწყებ. კაცების სინსილა უნდა გაწყო. არ მიჯერა. დაიხა, დათო. დაიხა. დაიხა. შეძახილები ჭირდება და გამხდარა. რა შემარცხინო? მიდი ანი. ხოჯა, საყვარლები არიან. ნახე ხელს უშლის თან. ხელის შეშლებს არ ვარდ. ხოჯა. რა ჩაუნყარა? დათო, ხელი არ შეიძლება. ხელის მიშველება. თაღლითობას აქვს ადგილი. ესე იგი ანი თაღლითობა. რაც ხელი არ შეიძლებაო. ხო. ეს წესები შეიძლება. ანი ხელის შეშლა არ შეიძლება. არა, ეს წესები ასე იყო. ხო. ხელის შეშლა არ შეიძლება, მარე ჭამე წესებით დაცვით, თორე ვერც ერთი ვერ მიიღებთ. მარე დარჩებით ჯილდოს გარეშე. ანუ ჩვენ წამოგვიღე კოქტეილი, არის საყურებელი გენი. ნამდვილად არც ერთი არ იმსახურებს და ორივე ჯილდოს გარეშე დარჩება, იმიტომ რომ წესები დაარღვიეს. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს და ხვალ ბოტანიკურ ბაღში არის დიდი ნაყინობანა 3 საათიდან 8 საათამდე, რომელიც ყოველწლიურ სახეს მიიღებს. მომწონს ნაყინობანა, მომწონს ასეთი ინიციატივა, მით უმეტეს ბოტანიკურ ბაღში მართლა ანუ მაგნიშნე ჩართვის დასაწყისში, რომ სულ სხვა კლიმატია მაინც და ბევრად უფრო გრილა და ამ ცხელ დღეს თუ გაატარებთ, იქ ბევრად კარგი იქნება თქვენთვისაც და თქვენი ბავშვებისთვის და ნაყინთან ერთად. ინდა შევეჯიბროთ? დაში? პრობლემა არ არის. ვინ მოიგებს? ვინ მოიგებს? მე განახებ თქვენ როგორ უნდა. ჩამაში საკო, რა კითხვებია? ნაყინი ჩამა.